მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხსნით აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები, პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული, ან პირიქით გაფრთხილებული, ან შეიარაღებული. რა შეიძლება ჩვენს დღევანდელ ტაროს გაშლას? თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო. Და სქემის მიხედვით გავშლი აი ამ შენიერ დასტას, რომელიც ბრძენი ოშოს ნაზრებზეა დახატული, მის აზრებზე, მის გამონათქვამებზე. ოშო ძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და ვისაუბრებთ ჩვენ ასეთ თემაზე. რას ელოდებით მომავლიდან? რა მოდის თქვენკენ? რა მოიჩქარით? რა მოიჩქარის თქვენთვის? ესე იგი, რას ელოდებით თქვენ მომავლისგან? რას ელოდებით და სინამდვილეში რა მოდის? აბა ვნახოთ. რას ელოდებით და სინამდვილეში რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? ნახოთ აბა. ოშო ძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი. როგორ გხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო? როგორ გხედავთ? პირველი. მეორე. თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა ეხლა ამ პერიოდში რას განიცდით? როგორ ხართ? მესამე. რა მოდის, რა გიახლოვდებათ მომავლიდან? რა მოდის მომავლიდან თქვენთვის? მეოთხე. რა უშლის ხელს უკეთესი მომავლის მოსვლას თქვენ ცხოვრებაში? მეხუთე. ოშო ძენ ტაროს რჩევა თქვენთვის. პირველი. როგორ ხედავთ ოშო ძენ ტარო თქვენ? შეგახსენებთ, ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ეხლა იშლება პირველი ვარიანტისთვის. აი ასეთი პასუხია. როგორ გხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო? თქვენ გხედავთ სევდიანს, დეპრესიულს, ფიქრიანს, უიმედოს, რომ კარგს არაფერს არ მოელით მომავლიდან. მაგრამ ვნახოთ ეხლა, ნუ აჩქარდებით. ცხოვრება სიურპრიზებით არის სავსე. თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა არის საკმაოდ დამძიმებული, მელანქოლიური, დეპრესიული. თქვენი ფიქრები მიმართულია თქვენი პირადი საკითხებისკენ, რომ არ გაქვთ დალაგებული თქვენი პირადი საკითხები. აგრეთვე აქ ჩანს, რა იცით, უკმაყოფილება თქვენი პარტნიორის მიმართ, რომელსაც ამჩნევთ რაღაცა ინტერესებს თქვენს მიმართ. ანუ რა მაქვს ხედულობაში? თქვენ ამჩნევთ ამ პიროვნებას არასიყვარულს, არამედ რაღაც უფრო დაინტერესებას, მატერიალურ დაინტერესებას. თითქოს აი ეს მატერიალური დაინტერესება იყოს იმის მიზეზი, რომ თქვენთან არის ეს პიროვნება. თქვენ ამას ამჩნევთ. აბა ნახოთ, რამდენად რეალურია ეს თქვენი ეჭვი. ამ პიროვნების გრძნობები მაინტერესებს თქვენს მიმართ. ამ პიროვნებას გრძნობა აქვს იმდენად, რამდენადაც ის ფიქრობს თავისი ცხოვრების გაუმჯობესებას. რაღაცას ხედავს, რაღაც მომავალში, რაღაც კარგად ესახება თქვენთან ურთიერთობა. ყოველ შემთხვევაში, იცით რას გირჩევდით? რომ შეიძლება ეს პიროვნება ფიქრობს რაღაც საქმის აწყობას, თავისი ცხოვრების გაუმჯობესებას თქვენთან ურთიერთობით, მაგრამ თქვენც ხო კარგად გრძნობთ თავს მასთან? აი მიიღეთ ეს მოცემულობა ასეთნაირად. იმიტომ რომ ეს პიროვნება თქვენთან არის კარგად, იმიტომ რომ აიწყოს თავისი ცხოვრება და თვითონაც იგრძნოს თავი კარგად. მე მგონი ლოგიკურია, ხო? ის რომ კარგად იგრძნობს თავს, თქვენც კარგად იგრძნობთ თავს. ორივე ერთად იქნებით კარგად. რას ვიზამთ ახლა? თქვენ უფრო მეტი გრძნობები გაქვთ მის მიმართ. ის ასეთი მატერიალური აზროვნებისაა.
და ნახეთ რამდენი გეგმები აქვს მას თქვენთან ერთად. Შემდეგ ვნახოთ აბა მესამე რა უშლის ხელს უკეთესი მომავლის მოსვლას? არა, მესამე მინდა მე. რა მოდის მომავლიდან? მომავლიდან მოდის ჩემო კარგო ამ პიროვნების, ეს პიროვნება მართლაც მშვენივრად კარგად იწყობს თავის ცხოვრებას, მშვიდობიანად და იცით რა არის და ეგოისტია. თავის თავზე ფიქრობს ეს პიროვნება, თავის თავზე უფრო მეტად. ეს იმას კი არნიშნავს, რომ თქვენ არ უყვარხართ და რაღაც, ეს ბუნებით არის აი ასეთი პიროვნება, რომელიც თავისავს უფრო მეტ პატივს სცემს. მეოთხე, რა უშლის ხელს უკეთესი მომავლის მოსვლას? რა უშლის ხელს? ხელს უშლის ჩემო კარგო ის, რომ მარტო თქვენ ირჯებით, მარტო თქვენ და ის არის თქვენი თქვენს კმაყოფაზე, ასე ვთქვათ, თქვენ გიყურებთ. თქვენზეა დამოკიდებული ეს პიროვნება. აი ეს უშლის ხელს თქვენს წარმატებას და თქვენს წინსვლას, თქვენს ბედნიერ მომავალს აი ეს უშლის ხელს. ასე რომ მოდით აი ზუსტად ყველაფერს დავარქვათ თავისი სახელი. ურთიერთობა, სადაც თქვენი ენერგიები ფუჭად იხარჯება. აი ესე ვთქვათ. თქვენი ენერგიები, თქვენი ნამუშევარი თუ რაც არის, თქვენი ენერგიები ფუჭად იხარჯება. ეს თქვენი ენერგიები არ ხმარდება თქვენს მომავალს, თქვენს ბედნიერ მომავალს. ეს თქვენი ენერგიები ხმარდება გარკვეულ პიროვნებას, რომელზედაც ვსაუბრობთ ჩვენ ახლა. მეხუთე, ოშოძენ ტაროს რჩევა თქვენთვის. ოშოძენ ტარო. თქვენ გადიხართ ძალიან ისეთ განსაცდელს, მინდა გითხრათ, რომ ეს ისეთი ურთიერთობა, რომელზედაც თან უარის თქმაც გიჭირთ, იცით? უარის თქმაც გიჭირთ. ეს არის ერთგვარი განსაცდელი თქვენთვის. ეს არის სამყაროს მიერ გაკვეთილი. რაღაცას იგებთ, რაღაცას სწავლობთ თქვენ აი ამ სიტუაციიდან, ამ ურთიერთობებიდან. თქვენ ღებულობთ გამოცდილებას თავისთავად. ნახოთ აბა ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა როგორია. განვითარების პერსპექტივა. ყველაფერს მიყავხართ იქით, რომ თქვენ ჩიხში აღმოჩნდებით. აი ამ თქვენი სიჩუმით, ამ თქვენი მიტევებით, თუ თქვენი გაჩუმებით, თუ აი თვალების დახუჭვით, გესმით? თვალების დახუჭვით არსებულ სიტუაციაზე. თქვენ აღმოჩნდებით ჩიხში. ეს თქვენი როიტყვენ აი ისეთი ხასიათია, რომ თქვენ გიყვართ ეს პიროვნება და მოკლედ აი უზომოდ უტევებთ ყველაფერს. და ამ დროს თქვენ თვითონ ზარალდებით, მინდა გითხრათ. ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ყველაზე არ რეზონირდება, ძალიან ისეთი სპეციფიური ინფორმაცია წამოვიდა. პირველი ვარიანტია ეს და თვითონ მიხვდებით თქვენ, ვისაც შეიძლება, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ნუ შესაბამისად მასზე რეზონირდებოდა. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ დასათაურებით. რას ელოდებით მომავლიდან და სინამდვილეში რა მოდის თქვენკენ? ეს იყო პირველი ვარიანტი. იცით რა არის? კიდევ საჭიროებდა ახლა ეს გაშლას და მეტი არკანების ამოღებას. და კიდევ იყო რაღაცა ინფორმაციების სათქმელი. შეიძლება იყოს მეც მქონდა რაღაცა შეკითხები, მაგრამ ეს არის საჯარო გაშლა მაინც, ხო გესმით? და შეიძლება ვიღაცა დაპროგრამდეს უკვე აი ამ რაღაცა უფრო დამატებითი ინფორმაციებით და ისე წარმართოს თავისი ცხოვრება. ამიტომ თქვენ თვითონ შეხედეთ, ახლა მე იმდენი ინფორმაცია მოგაწოდეთ თქვენ, რომ თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისედაც მიესადაგებოდა ეს ინფორმაცია, ვისედაც რეზონირდებოდა. მეტი არ არის საჯირო ამ საჯარო გაშლის თაობაზე. მეორე ვარიანტი, რას ელოდებით და რა მოდის თქვენგენ? რა მოდის თქვენკენ? რას ელოდებით მომავლისგან და რა მოდის თქვენკენ სინამდვილეში? ნახოთ აბა პირველი, როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო? მეორე ვარიანტი, როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო თქვენ? პირველი შეგითხო. მეორე, თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა.
მესამე რა მოვა მომავლიდან, ანუ რას ელოდეთ, რას უნდა ელოდოთ, რა მოვა მომავლიდან. მეოთხე, რა უშლის ხელს უკეთესი მომავლის მოსვლას. მეხუთე, ოშო ზენტაროს რჩევა. პირველი, როგორ ხედავთ ოშო ზენტარო თქვენ? როგორ ხედავთ? ამ შემთხვევაში მეორე ვარიანტია ეს და ხედავთ როგორ იცით, აი ძალიან ბრძენ ადამიანს, რომელიც გულში არიდებს არავითარ წენას. ხართ რო იყვენ ინფორმაციის გამტარი. ძალიან შეგიძლია თქვენ გადაამუშავოთ ეს ინფორმაცია და გაუშვათ თქვენგან. გადაამუშავოთ, გაუშვათ. ეს აი ასეთი თქვენი მიდგომა თქვენ დაგიცავთ ზედმეტი სტრესებისგან. თუნდაც აი პიროვნებასთან რომ მოგივიდეთ თქვათ კონფლიქტი, ხო? თქვენ ამ კონფლიქტს შეაფასებთ როგორც პიროვნების პრობლემას, რომ იმ პიროვნებას აქვს უბრალოდ პრობლემა, რაღაც გაღიზიანებულია და აი ამიტომ წამოვიდა ის თქვენკენ აი ესეთი აგრესია, აი თქვენ ასეთი რო ვიტყვი ფსიქოლოგიური მიდგომა გაქვთ, ნამდვილი ფსიქოლოგის. თქვენ კარგად გაქვთ განვითარებული ინტუიცია, ფსიქოლოგიური აი ესეთი მიდგომები, დიპლომატია, შესანიშნავად პირდაპირ, არ ვიცი თქვენ ალბათ რაღაცა ცოდნას ფლობთ. მეორე თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა, პირადად თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა ახლა როგორია? თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა, თქვენი პირადი ურთიერთობა ამოვიდა აქ, ცოტა არ იყოს არც ისეთი გულწრფელი თქვენი პარტნიორის მხრიდან, მაგრამ აი ეს ურთიერთობაც კი თქვენ გართობთ. თქვენ ხართ დამკვირვებელი, შორიდან უყურებთ გესმით აი ამ ურთიერთობას. თქვენ კი არ ხართ ამ ურთიერთობის მსხვერპლი, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში, არამედ შორიდან უყურებთ თითქოს აი ამ თქვენს ურთიერთობას თქვენს პარტნიორთან და ერთობით თქვენ უბრალოდ აკვირდებით აი ამ სიტუაციას. ამ შემთხვევაშიც არ მიგავთ გულთან და ატარებთ ამ ინფორმაციას. შესანიშნავი პიროვნება ხართ პირდაპირ, არაჩვეულებრივი. მესამე, რა მოდის მომავლიდან? რა მოვა უბრალოდ, რა მოვა მომავლიდან? მომავლიდან მოვა ის, რომ თქვენ აი ეს თქვენი გამოცდილება, თქვენი ეს სიბრძნე შეგძენთ რას, იცით? საკუთარ თავში დარწმუნებულობას შეგძენთ, რომ თქვენ იქნებით საკუთარ ძალებში და საკუთარი რწმენის ამაღლება, გაძლიერება. აი ესეთი შეგრძნებები გექნებათ. საკმაოდ წარმატება მოდის მომავლიდან, საკმაოდ დიდი წარმატება. ხო. მაგრამ აი აქ ჩანს მეტი სიფრთხილე გამოიჩინეთ ამ წარმატებასთან დაკავშირებით. შეიძლება ახლა კი ვთქვით რაღაც ურთიერთობებთან დაკავშირებით სიბრძნე გაგაჩნიათ თქვენ ბუნებრივი, მაგრამ აი ამ წარმატებასთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან უცბად შემოდის და უცბად უკვე შეიძლება ხიბლშიც ჩავარდეთ. აი ამ ხიბლის გეშინოდეთ, აი ამ ხიბლთან უკვე სიფრთხილე გამოიჩინეთ, რომ ძალიან ამ პარტავნებაში არ გადავიდეს. შემდეგ მეოთხე. რა უშლის ხელს უკეთესი მომავლის მოსვლას? უკეთესი მომავლის მოსვლას. უკეთესი მომავლის მოსვლას, ჩემო კარგო, აი აქ ესეთი ინფორმაცია მოდის, რომ თქვენ აი ამ დამკვირვებლის როლიდან რაღაც თითქოს არ გინდათ გამოსვლა. ასე კარგად გრძნობთ თავს. მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი საზღვრები, ხო? სულ დამკვირვებლის როლში და დამკვირვებლის მდგომარეობაში ყოფნა ეს თქვენ ვერ გაგავითარებთ. ამიტომ თქვენ უნდა განვითარდეთ, რაღაცა უფრო მეტი უნდა გააკეთოთ თქვენ ცხოვრებაში, უნდა გაიზარდოთ და უნდა დააკვირდეთ თქვენ შესაძლებლობებს. თქვენ გაქვთ დიდი შესაძლებლობები განვითარების, როგორც სულიერად განვითარების, ასევე რაღაცა შემოქმედებითად განვითარების. და ბოლო, ოშო ზენტაროს რჩევა თქვენთვის, ბრძენო ადამიანო. ოპა, აქ უკვე ესეთი რაღაცა გამოჩნდა, ესეთი სიტუაცია.
აი ეს თურმე თქვენი თვით დაცვის მექანიზმი ყოფილა, ეს რომ აი ესეთი გამტარი ყოფილხართ ინფორმაციის. ეს არის თქვენი თვით დაცვა, ბუნებრივი, რომ უფრთხილდებით თქვენს ემოციებს. ამ დროს თქვენში ნახეთ, როგორი სიფიცხე იმალება, როგორი სიფიცხე, როგორი დაუნდობლობა თურმე და როგორი შურის მაძიებლობა იმისათვის, რომ თქვენ არ ჩავარდეთ, ასე ვთქვათ, ცოდვაში. ამჯობინებთ, რომ ეს ყველაფრის, აი ამ რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, ხო, უარყოფითები რომ იყოთ გამტარი. ეს გადასარევი გამოსავალია, თქვენ უფრთხილდებით თქვენს გრძნობებს, რომ არ გაიღვიძოს თქვენში შურის ძიებამ, არ გაიღვიძოს თქვენში აი ძალიან ისეთმა უარყოფითმა თვისებებმა, ადამიანურმა თვისებებმა, როგორიც არის დაუნდობლობა, შურის ძიება, მგესმით, აგრესია. არა, ეს გრძნობები ყოველ ჩვენთაგანში არის, ყოველ ჩვენთაგანში შურის ძიება, მაგრამ დოზირებულად, ხო, ვიში როგორ ზოგს მეტად აქვს განვითარებული შურის ძიება, შურის მაძიებლური გრძნობები ზოგს ნაკლებად. თქვენ აი ამ შურის მაძიებლურ გრძნობებს, რომელიც სავსებით შეიძლება, რომ თქვენ ამოქმედოთ ნებისმიერი, აი თუნდაც ამ თქვენი პარტნიორის მიმართ, რომლის მიმართაც ხართ აი ესეთ თვალებს ხუჭავთ მის აი ამ საქციელებზე, მის ორგულობაზე, მის ეშმაკობებზე თვალს ხუჭავთ, თორე თქვენ შეგიძლიათ, რომ ნებისმიერ დროს თქვათ გაანადგუროთ და მოიშოროთ თავიდან. თქვენ კიდევ გიმეორებთ, ძალიან ისეთ დიპლომატიას მიმართავთ, თუმცა გაგაჩნიათ საკუთარი რაღაცა სადამსჯელო საშუალებები, რომელიც ნებისმიერ დროს შეგიძლიათ აამოქმედოთ. არა, ეს ძალიან კარგია, რომ თქვენ იკავებთ თავს აი ესეთი სადამსჯელო ძალების გამოყენებისთვის და უფრო მოთმინება მაინც კარგია ყველა ვარიანტში. ვინც ითმეს, ის იგებსო, ესეც ნათქვამია, პატრიარქიც გვირჩევს ყოველთვის, რომ მოითმინეთ და თქვენ გაიმარჯვებთ. მართალია, მოთმინებით ადამიანი უფრო იზრდება სულიერად, სულიერად ვიზრდებით მოთმინების პროცესში. და რამდენსაც ჩვენ მოვითმენთ, ხო, იმდენად ისჯებიან ის ადამიანები, ვინც ჩვენ იძულებულს ხვდიან, რომ ამ თბენაში ვიყოთ, ხო, მგესმით? ასე რომ ეშინოდეთ მათ ჩვენი თბენით. რაც უფრო მეტს მოვითმენთ, უფრო მეტ ცოდვებს აგროვებენ ისინი თავიანთ თავზე. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი, ჩემუკარგებო. ასეთი ინფორმაცია წამოვიდა ოშო ძენ ტაროსგან და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რას ელოდებით მომავლიდან და რა მოდის თქვენთვის? რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? რას ელოდებით? ხო, განშალა ტარო ორ ვარიანტად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია როგორც თქვენთვის ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. შეგახსენებთ ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს პერსონალურად, ვისაც დაგაინტერესდებათ ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, 599577343, WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში, Messenger-ში. შეგიძლიათ მომწეროთ, დამიმესიჯოთ, დამირეკეთ აი ამ ნომერზე. და კიდევ, ესე იგი, ვიდეოს ქვემოთ არის Facebook-ის გვერდი, ვიდეოს ქვემოთ Facebook-ის გვერდია და აი Facebook-ზე შედით და დამიმატეთ და იქიდან მომწერეთ Messenger-ში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენს მიერ წინასწარ შედგენილი შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტარო, რომელსაც მეტყვით, თუ გნებავთ ოშო ძენ ტარო გავშალოთ, თუ გნებავთ ტარო რაიდერი, თუ გნებავთ ლენორმანი. ასე რომ, ჩემუკარგებო, დიდი მადლობა თქვენ, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ, მინდა დაგლოცოთ, ჯანმრთელობა გისურვოთ, ბედნიერება გისურვოთ და ღვთის ფარველობა გისურვოთ. მომავალ შეხვედრაზე.